მე მგონი არავის არ მოგწონს ელიავას ბაზრობის ფუნქციონირება ინფორმაით რაფორმითაც ხდება დღეს ეს წარმოადგენს სერიოზულ დისკომფორტს პირველ რიგში იქ მომუშავე ადამიანებისთვის და ასევე წარმოადგენს დისკომფორტს ყველა იმ ადამიანისთვის ვინც ყოველდღურად მიდის სხვადასხვა კონკრეტული რაღაცების შესასყიდად შესაბამისად ჩვენ ჰქონდა არაერთი შეხwebdriver მეპატრონეებთან 엘იაવાસ ბაზრობის საკუთარ დიდი ჯგუფია და ჩვენ წარუდგინეთ ჩვენი ხედვა აქ ძალიან ბევრი იყო საუბარი სხვადასხვა მიმართულებებზე თუ როგორ უნდა მომხდარიყო 엘იაવાસ ბაზრობის შემდგომი ასე ვთქვათ განვითარება იყო საუბარი ასევე kvar გადაგეთანა ქალაქის სხვა რომელიმე ადგილზე ჩვენ, როგორც ვიცი, მუშაობის შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ პირველი, ინფორმაਿਤ დარჩენა, როგორც არის დღეს, კატეგორიულად მიუღებელია და მეორე, ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას განაშენიანების რეგულირების გეგმის ფარგლებში, რომელიც უნდა შემუშავდეს და დამტკიცდეს, ამ გეგმის ფარგლებში მოხდეს არსებული დოკუმენტეობის გამო